გამარჯობა. თქვენ უყურებთ სამოქალაქო განათლების გაკვეთილს. მე გვანცა მეტრეველი ვარ. ჩვენი დღევანდელი გაკვეთილი ფაქტობრივად წინა გაკვეთილის ერთგვარ გაგრძელებას წარმოადგენს. ჩვენ ვისაუბრეთ მართლობის ფორმებსა და დემოკრატიის საფუძვლებზე, თუმცა დღეს უნდა ვილაპარაკოთ და ვისაუბროთ ხელისუფლების დანაწილებასა და მართვის დონეებზე. ხელისუფლების არსი და მიზანი იქნება ჩვენი ერთ-ერთი პირველი თემა, რასაც შევახები. თანამედროვე სახელმწიფოებზე საუბრისას მნიშვნელოვანია ვიცოდეთ, თუ როგორ და რა პრინციპებზე დაყრდნობით შეიძლება იმართებოდნენ ესა თუ ის სახელმწიფოები, რა პრინციპებით შეიძლება მართავდნენ და ახორციელებდნენ მართველობას სხვადასხვა ქვეყანაში, ხო? თუმცა სანამ უფრო დეტალურად შევეხებით ამ ასპექტს, უფრო მნიშვნელოვანია პირველ რიგში მნიშვნელოვანია, რომ ერთმანეთისაგან გამომართოთ სახელმწიფოსა და ხელისუფლების ცნება. სახელმწიფო ეს არის, ესე ვთქვათ, წარმოადგენს პოლიტიკურ ორგანიზაციას, რომელსაც აქვს სუვერენიტეტი კონკრეტულ, ესე ვთქვათ, ტერიტორიაზე, ხოლო ხელისუფლება ეს არის, ესე ვთქვათ, ინსტიტუცია, რომელიც ახორციელებს სახელმწიფოს შიგნით გარკვეულ მართველობას, ხო? თანამედროვე დემოკრატიულ სახელმწიფოებში მართლობის უფრო დემოკრატიული გონივრული მართლობის პრინციპის დასამყარებლად სახელმწიფო იყოფა სამ შტოდ. ეს არის საკანონმდებლო ხელისუფლება, აღმასრულებელი ხელისუფლება და სასამართლო ხელისუფლება, რომელსაც დეტალურად განმარტავ. თუმცა მანამდე უნდა განმარტოთ, თუ რატომ არის უფრო ეფექტური და მისაღები მართლობის ეს ფორმა და დაყოფა ხელისუფლებისა. პირველ რიგში ამგვარი დაყოფა მიზნად ისახავს ურთიერთ კონტროლის დამყარებას სხვადასხვა შტოს შორის. ასეთ შემთხვევაში ძალაუფლება თავმოყრილი არ არის მხოლოდ ერთი მართველის ხელში, ან ერთი ადამიანის ხელში, და ესე ვთქვათ, მათ შორის დამყარებულია ბალანსი, რაც ძალიან მნიშვნელოვანია დემოკრატიული პრინციპებისათვის. თუმცა არიან ადამიანები, რომლებიც საუბრობენ მაგალითად ხელისუფლების სამ შტოდ დაყოფის წინააღმდეგ და ამბობენ, რომ მას ბევრი უარყოფითი რამ აქვს. ერთადერთი უარყოფითი, რაც შეიძლება ამ კუთხით დავასახელოთ, არის ის დრო, რაც მაგალითად უფრო მეტი დრო იხარჯება, როდესაც რაიმე გადაწყვეტილება უნდა მიიღოს ქვეყანამ, ხო? უნდა გაიაროს სამივე, ესე ვთქვათ, შტო. თუმცა იმ დადებითი მხარეების გათვალისწინებით, რაც გააჩნია სახელმწიფოს და ხელისუფლების დაყოფის პრინციპს, ნამდვილად ვერ მოვიტანთ და არგუმენტად ვერ დავასახელებთ მაგალითად დროის ასპექტს. მოდი ვისაუბროთ თითოეულ მათგანზე და განმარტოთ, თუ რას ნიშნავს საკანონმდებლო ხელისუფლება, აღმასრულებელი ხელისუფლება და სასამართლო ხელისუფლება. დავიწყოთ საკანონმდებლო ხელისუფლებით. როგორც თვითონ სიტყვა გვეუბნება, საკანონმდებლო ხელისუფლება დაკავშირებულია გარკვეულად კანონებთან, კანონების მიღების პროცესთან, მათ განხორციელებასთან, ხო? თუმცა და ერთ-ერთი ორგანო, რომელიც ამ უფლებით არის აღჭურვილი, არის სწორედ პარლამენტი, წარმომადგენლობითი ორგანო, რომელიც გასულ გაკვეთილსაც ჩვენ ვახსენეთ. მიუხედავად იმისა, რომ მას სხვადასხვა ქვეყანაში შეიძლება სხვადასხვა სახელი ჰქონდეს, მაგალითად ჩვენთან ქვია პარლამენტი, ესპანეთში ქვია გენერალური კორტესები, მაგალითად ლიტვაში ქვია სეიმი და ასე შემდეგ, ყველა შემთხვევაში ის არის წარმომადგენლობითი ორგანო, რომელიც კოლეგიური ხასიათის არის და გადაწყვეტილებები მიიღება ხმათა, ასე ვთქვათ, უმრავლესობით და მისი წევრები აირჩევა, რა თქმა უნდა, დემოკრატიული გზით, არჩევნების საშუალებით, ანუ პარლამენტის არჩევაში, რომელიც ახორციელებს საკანონმდებლო ხელისუფლებას, ჩვენ ხალხი ვიღებთ მონაწილეობას და სწორედ ჩვენ ვართ, ასე ვთქვათ, მათი წყარო, ესა რომ ვთქვათ. და ეს პარლამენტი წევრები აირჩევა ძირითად ქვეყნებში 4-5 წელიწადში ერთხელ, როგორც უკვე ვთქვი, არჩევნების საშუალებით. რაც შეეხება აღმასრულებელ ხელისუფლებას, აქ მოიაზრება მთავრობა, რომელიც აღასრულებს, ესე ვთქვათ, იმ კანონებს, რაც დააწესა საკანონმდებლო ხელისუფლება, მაგალითად დაადგინა პარლამენტმა. თუმცა მათ შორის ბალანსია დამყარებული, ისინი ერთმანეთს აწონასწორებენ და გარკვეულ სფეროებში მათი პრეროგატივა ერთმანეთის ნებართვით უნდა განხორციელდეს. აღმასრულებელი ხელისუფლების მთავარი მიზანი, რაც აუცილებლად უნდა ვახსენოთ, არის საკანონმდებლო
კანონმდებლობის შესაბამისად, ასე ვთქვათ, განახორციელოს ქვეყნის საშინაო და საგარეო პოლიტიკა, გაატაროს სხვადასხვა ღონისძიებები, ხო, რომელიც აღმასრულებელი ხელისუფლების ერთ-ერთ მთავარ მიზანს წარმოადგენს და როგორც უკვე ვთქვი, აღმასრულებელ ხელისუფლებას წარმოადგენს მთავრობა ან პრეზიდენტი. მთავრობა სხვადასხვა ქვეყანაში შეიძლება სხვადასხვა სახელი ერქვას, მაგალითად დიდ ბრიტანეთში მას ქვია მინისტრთა კაბინეტი. და საქართველოს მაგალითსაც რომ შევახოთ ამ კუთხით, მნიშვნელოვანია საქართველოს კონსტიტუციის შესაბამისად საქართველოს პრეზიდენტი არის საქართველოს სახელმწიფოს მეთაური, რომელიც წარმართავს საშინაო და საგარეო პოლიტიკას და ასევე ის წარმოადგენს საქართველოს, ასე ვთქვათ, საგარეო ურთიერთობებში. რა თქმა უნდა, მთავრობა უზრუნველყოფს და ახორციელებს აღმასრულებელ ხელისუფლებას, როგორც უკვე ვთქვი, საშინაო და საგარეო კუთხით სხვადასხვა ღონისძიებებთან დაკავშირებით, და მთავრობა ასევე პასუხისგებელია საქართველოს პრეზიდენტისა და პარლამენტის წინაშე, რაც მნიშვნელოვანი მომენტია, როდესაც საუბრობთ ხელისუფლების დაყოფაზე, შტოებად დაყოფაზე. ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ასპექტი არის სწორედ ეს, რომ მთავრობა პასუხისგებელია სწორედ პრეზიდენტის და პარლამენტის წინაშე, რაც ნიშნავს იმას, რომ ისინი ერთმანეთს აბალანსებენ და ესე ვთქვათ, აკონტროლებენ სხვადასხვა მექანიზმით, ხო, კონსტიტუციის და კანონის შესაბამისად. საქართველოს მთავრობაზეც ვიტყვი ორი სიტყვას, ის შედგება პრემიერ-მინისტრისა და სხვა მინისტრებისაგან, და როგორც უკვე ვთქვი, პრემიერ-მინისტრი ნიშნავს პრეზიდენტი პარლამენტის წარდგინებით, თუმცა სხვა მინისტრებს უკვე ნიშნავს თავად პრემიერ-მინისტრი. ეს არის მოკლე და მნიშვნელოვანი ამბავი, ესე რომ ვთქვათ, აღმასრულებელ ხელისუფლებაზე, რაც შეეხება მესამე მნიშვნელოვან დამოუკიდებელ შტოს, ეს არის სასამართლო ხელისუფლება, თუმცა მისი ეს დამოუკიდებლობა არ უნდა გავიგოთ ისე, რომ ის არის ცალკე მდგომი, ესე ვთქვათ, შტო ერთეული, რომელსაც არ აქვს ურთიერთობა ან კავშირი დანარჩენ ორ შტოსთან, ანუ საკანონმდებლო და აღმასრულებელ ხელისუფლებასთან. ასე არ უნდა გავიგოთ, სასამართლო ხელისუფლებას ძალიან მჭიდრო კავშირი აქვს, მაგალითად, სასამართლო ხელმძღვანელობს სწორედ საკანონმდებლო ხელისუფლების, ანუ პარლამენტის მიერ მიღებული კანონებით, ხო, ქვეყნის მთავარი კანონით, კონსტიტუციით და სხვა ნორმატიული აქტებით, რომელიც შეიძლება იყოს მაგალითად პრეზიდენტის ნორმატიული აქტი ან სხვა ნებისმიერი დოკუმენტი, და თქვენ უკვე იცით, რას ნიშნავს ნორმატიული აქტი ჩვენი წინა გაკვეთილებიდან. სასამართლო ხელისუფლებაზე შეიძლება ვთქვათ ის, რომ მოსამართლე უნდა იყოს სრულად დამოუკიდებელი თავის საქმიანობაში და მხოლოდ კანონის ფარგლებში მოქმედებდეს შინაგანი ერწმენის, ესე ვთქვათ, პრინციპით, და მის საქმიანობაში ნებისმიერი სახის ჩარევა იქნება ეს რეკომენდაცია, დავალება ან ანგარიშის მოთხოვნა რაიმე კონკრეტულ საქმესთან დაკავშირებით არის დაუშვებელი და რა თქმა უნდა ისჯება კანონით. მნიშვნელოვანია, როცა საუბრობთ სასამართლო ხელისუფლებაზე, საქართველოს მაგალითზე განვიხილოთ სასამართლო ხელისუფლება. საქართველოში სასამართლო ხელისუფლებას ახორციელებენ საერთო სასამართლოები და საკონსტიტუციო სასამართლო. საერთო სასამართლოებზე შეგვიძლია ვთქვათ ის, რასაც თქვენ ფოტოზე ახლა ხედავთ, შედგება სამი, ესე ვთქვათ, მიმართულებისაგან. ეს არის რაიონული, ანუ საქალაქო სასამართლო, ეს არის საპელაციო სასამართლო, მისი, ესე ვთქვათ, ზემდგომი, და შემდეგ არის უზენაესი სასამართლო. მოდი დავიწყოთ პირველი, ესე ვთქვათ, რგოლით. ეს არის რაიონული საქალაქო სასამართლო. თქვენივე ქალაქში შეიძლება მოხდეს და ხდება, ვთქვათ, საქმის პირველადი, ესე ვთქვათ, განხილვა, რომელიც შეიძლება იყოს წარმოდგეს ერთი მოსამართლის მიერ ან კოლეგიურად სამი მოსამართლის ხელმძღვანელობით. თუმცა იმ შემთხვევაში, თუ მაგალითად არ გვაკმაყოფილებს რაიონული, ანუ საქალაქო სასამართლოს მიერ მიღებული განაჩენი, გადაწყვეტილება, ამ შემთხვევაში ჩვენ უკვე შეგვიძლია მიმართოთ მის ზემდგომ სასამართლო შტოს, ესე რომ ვთქვათ, რომელიც არის სააპელაციო სასამართლო, რომელიც ჩვენს ქვეყანაში, საქართველოში არის ორი: თბილისის სააპელაციო სასამართლო, სადაც განიხილება აღმოსავლეთ საქართველოს სასამართლოების გადაწყვეტილება, და ქუთაისის სააპელაციო სასამართლო, სადაც განიხილება დასავლეთ საქართველოში მიღებული სასამართლოს გადაწყვეტილებები. თუმცა სააპელაციო სასამართლოს მიერ მიღებული განაჩენი შეგვიძლია გავასაჩივროთ და მის შემდგომ ინსტანციაში, მის შემდგომ რგოლში განვიხილოთ საქმე, რომელიც წარმოადგენს ჩვენს ქვეყანაში უზენაესი სასამართლო. რაც შეეხება საკონსტიტუციო სასამართლოს,
მას აქვს ესეთი მნიშვნელოვანი ფუნქცია, რომელიც აკონტროლებს სწორედ ქვეყანაში მიმდინარე კანონების სამართლიანობას, თუ რამდენად შეესაბამება მაგალითად მიღებული კანონი საერთაშორისო დაღიარებულ ნორმებს და პრინციპებს, ან რამდენად არის პარლამენტის, ანუ საკანონმდებლო ხელისუფლების მიერ მიღებული, ესე ვთქვათ, რაიმე კანონი შესაბამისობაში რამდენად მოდის დემოკრატიის პრინციპებთან, ან ასე შემდეგ. ხო, ანუ ის საკითხები, რაც არის, რაც შეეხება საკანონმდებლო სივრცეს, განიხილავს სწორედ საკონსტიტუციო სასამართლო, ხოლო ყველა დანარჩენ საქმეს, რომელიც შეიძლება იყოს სახელმწიფოებრივი დავის, რომელიც შეიძლება იყოს პირადი ადამიანებს შორის დავა და ასე შემდეგ, განიხილება საერთო სასამართლოებში იმ სამი რგოლის მეშვეობით, რაც მე ცოტა ხნის წინ ჩამოვთვალე. შეუძლებელია სასამართლოებზე საუბრობდეთ და არ ვახსენოთ ნაფიც საჯულთა ინსტიტუტი, რომელიც დემოკრატიულობის ერთ-ერთ გარანტად ითვლება. ეს არის, წარმოადგენს პირთა ერთობას, რომლებიც არიან 12 პირი, ნაფიც საჯულთა ჟიურიში მონაწილეობს 12 პირი და აქ მნიშვნელოვანი არის ერთი ასპექტი, რომ მათ არ გააჩნიათ იურიდიული განათლება. ეს არის ერთ-ერთი მთავარი მოთხოვნა, რომ ადამიანი მოხვდეს ნაფიც საჯულთა სიაში, ხო? და ისინი ფაქტებზე დაკვირვებით გამოაქვთ, ესე ვთქვათ, თავიანთი გადაწყვეტილება და მიჩნეულია, რომ დემოკრატიულობის ერთ-ერთ გარანტს წარმოადგენს სწორედ სასამართლო პროცესზე ნაფიც საჯულთა ინსტიტუტის არსებობა. საქართველოში 2010 წელს დამკვიდრდა ეს ინსტიტუტი, ნუ გარკვეულ მოთხოვნებს უნდა აკმაყოფილებდეს, რა თქმა უნდა, როგორც უკვე თქვენ, ეს არის, რომ მას არ უნდა ქონდეს იურიდიული განათლება, უნდა იცოდეს სახელმწიფო ენა, ანუ ქართული იყოს ამომრჩეველთა ერთიან სიაში და ასე შემდეგ. წინასწარ, რა თქმა უნდა, გარკვეულ ფიცს დებენ და რა თქმა უნდა შინაგანი რწმენი საფუძველზე მოქმედებენ, თუმცა მათ პროფესიონალი მოსამართლე, ასე ვთქვათ, ინსტრუქტაჟს წინასწარ გადის მათთან, რომ წარმოდგენა ქონდეთ. შეჯამების სახით შეიძლება ითქვას, რომ ხელისუფლების დანაწილების პრინციპი ისეა შერჩეული, რომ მათ ერთმანეთი დააბალანსონ, მათი უფლებები იყოს ერთმანეთის მხრიდან გაკონტროლებული და არც ერთმა მათგანმა არ იმოქმედოს, ესე ვთქვათ, ზედმეტად გადაჭარბებული უფლებამოსილებით, არც ერთმა მათგანმა არ იმოქმედოს. პატარა დავალება შეიძლება დავტოვოთ დღევანდელ თემასთან დაკავშირებით. მაგალითად, წარმოიდგინეთ, რომ ხართ იუსტიციის მინისტრის მრჩეველი და ჩვენს მინისტრს მაგალითად სურს, რომ შემოიღოს ნაფიც საჯულთა ინსტიტუტი ქვეყანაში, დანერგოს, შემოიტანოს და თქვენ დაგევალოთ, რომ მაგალითად ევროპული პრაქტიკის გაცნობის შედეგად ჩამოყალიბოთ ნაფიც საჯულთა ინსტიტუტის დადებითი და უარყოფითი მხარეები და დააკავშიროთ დემოკრატიულობის პრინციპს, თუ რამდენად წარმოადგენს და არის დემოკრატიულობის პრინციპი ქვეყანაში, რომ არსებობდეს ნაფიც საჯულთა ინსტიტუტი. მე ვფიქრობ, საინტერესო უნდა იყოს, შეგიძლიათ შეესრულოთ აღნიშნული დავალება და გადმოგვიგზავნოთ. მე დღეს ამ თემით უნდა დაგემშვიდობა, ჩვენ შემდეგ გაკვეთილზე ვისაუბრებთ თვითმმართველობასა და რა თქმა უნდა სკოლის თვითმმართველობასაც შევეხებით. გისურვებთ წარმატებას, ნახვამდის.